დაფიქრებულ ხართ ოდესმე, რა შეიძლება აერთიანებდეს მთელ ერს, ერთ ტექნოლოგიურ გიგანტს და 9 წლის ბიჭს ერთ პატარა ქალაქიდან. ერთი შეხედვით თითქოს არაფერი, ხო? მაგრამ დღეს ჩვენ სწორედ იმ უხილავ ძაბს დავინახავთ, რომელიც ამ სრულიად განსხვავებულ წარმატების ისტორიებს ერთმანეთთან აკავშირებს. აი ეს არის ჩვენი მთავარი კითხვა გამოცანა. 9 წლის ბავშვი გორიდან, რომელიც კანფეტებს ამზადებს, მთელი ისრაელის სახელმწიფო და სოციალური ქსელის LinkedIn-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი. პასუხი ალბათ შეუძლებელი ჩანს, მაგრამ მერწმუნეთ, ამ ყველაფრის ბოლოს ყველა წერტილი ერთმანეთს იდეალურად დაუკავშირდება. დავიწყოთ. ამ გამოცანის პირველი გასაღები იმალება ერთ ძალიან მარტივ, მაგრამ უმნიშვნელოვანეს იდეაში, რომ ჩვენი მთავარი რესურსი არც მიწა, არც ფული და არც ნავთობი. მთავარი რესურსი ჩვენი აზროვნების სტილია. მოდით წარმოვიდგინოთ ისრაელის სახელმწიფოს შექმნის პირველი დღეები. შიმონ პერესი იხსენებს, რომ მათ ფაქტობრივად არაფერი გააჩნდათ. უბრალოდ მიწის პატარა ნაგლეჯი, რომელიც სავსე იყო ჭაობებით, კოღოებით, სამხრეთით კი უდაბნო და ქვები. არც წყალი, არც ოქრო, არც ნავთობი, არაფერი. სიტუაცია მოდი ვთქვათ შეუძლებელი ჩანდა. და აი სწორედ აქ შემოდის მთავარი იდეა. მათ თქვეს, რომ თუ მიწას არაფერი აქვს, მთავარი აქტივი ადამიანია, ადამიანის გონება, მისი გამჭრიახობა და შრომის მოყვარეობა. მათ დაიჯერეს, რომ მიწა კი არ ამდიდრებს ადამიანს, არამედ პირიქით ადამიანი ამდიდრებს მიწას და ამ რწმენით დაიწყეს შეუძლებლის გაკეთება, ცოდნაზე დაფუძნებული სოფლის მეურნეობის განვითარება, უწყლო და უნაყოფო მიწაზე. ეხლა ნახეთ, რა საინტერესო პარალელია. 10 წლეულების შემდეგ, სულ სხვა კონტინენტზე, LinkedIn-ის თანადამფუძნებელი, რიდ ჰოფმანი, ზუსტად იმავე აზროვნებას აღწერს, ოღონდ ბიზნესში. კომპანიის დაწყება იგივეა, რაც კლდიდან გადახტე და გჯეროდეს, რომ დაშვებამდე თვითფრინავს ააწყობ. ანუ შენ მოქმედებ რწმენით, რომ გამოსავალს პროცესში იპოვი. კაი, გასაგებია, რომ ეს აზროვნება ძალიან ძლავრია. მაგრამ მოდი, უფრო დეტალურად ვნახოთ, რისგან შედგება ის. რა არის მისი საიდუმლო ინგრედიენტები? სანამ გავაგრძელებთ, მოდი ერთ რამეზე შევთანხმდეთ. როცა ვამბობთ ანტრეპრენერს, ჩვენ არ გულისხმობთ უბრალოდ ბიზნესმენს. ანტრეპრენერი არის ადამიანი, რომელიც იწყებს რაღაც ახალს, იღებს რისკს და რაც მთავარია, ქმნის ღირებულებას იქ, სადაც მანამდე არაფერი იყო. აი ეს შედარება ალბათ ყველაზე კარგად ხსნის ყველაფერს. დააკვირდით. მარცხნივ ფრაზა მე ამის საშუალება არ მაქვს არის წერტილი. ის ტვინს აჩერებს. ფიქრი სრულდება. მარჯვნივ კი გვაქვს კითხვა, როგორ შემიძლია რომ ამის საშუალება მქონდეს. ეს კითხვა კი პირიქით ტვინს რთავს, ამუშავებს და გამოსავლის ძებნას აიძულებს. აი ეს არის ფუნდამენტური განსხვავება. ესე იგი, რა თვისებებია ესენი? მოქმედების სიყვარული, ქაოსში კომფორტულად ყოფნა, სწრაფი გადაწყვეტილებები, სიმტკიცე და რა თქმა უნდა ოპტიმიზმი. და იცით რა არის ყველაზე მთავარი? ეს ყველაფერი არ არის რაღაც თანდაყოლილი ნიჭი. ეს არის უნარები, რომელთა სწავლა, განვითარება და დახვეტა ნებისმიერ ჩვენგანს შეუძლია. კარგი, თეორია გასაგებია, მაგრამ მოდი ვნახოთ, როგორ მუშაობს ეს ყველაფერი რეალურ ცხოვრებაში, როცა საქმე ნამდვილ გამოწვევებს ეხება. რამდენიმე მაგალითს გაგიზიარებთ. ავიღოთ მაგალითად ჰენრი ფორდი. როცა მან თავის ინჟინერებს V2 ძრავის შექმნა მოსთხოვა, ყველამ ერთხმად უთხრა, რომ ეს ტექნიკურად შეუძლებელი იყო. მაგრამ ფორდისთვის შეუძლებელი უბრალოდ ნიშნავდა, რომ მათ ჯერ გამოსავალი ვერ იპოვეს. მისი პასუხი იყო მარტივი. მე ეს მინდა და მე ეს მექნება. საბოლოოდ მისმა შეუპოვრობამ შედეგი გამოიღო. ან მეორე მაგალითი, რომელიც კიდევ უფრო შთამბეჭდავია. წარმოიდგინეთ ჩიკაგოს დიდი ხანძარი, რომელმაც ქალაქი ფერფლად აქცია. მარშალ ფილდის მაღაზიაც სრულად განადგურდა. მაშინ, როცა სხვა ვაჭრები ქალაქიდან გარბოდნენ, მან ფერფლზე დადგა და თქვა: ზუსტად ამ ადგილას მე მსოფლიოში უდიდეს მაღაზიას ავაშენებ. კრიზისში მან დაინახა არა დასასრული, არამედ ახალი შესაძლებლობა. და ახლა, ამ გიგანტური ისტორიების შემდეგ, მოდით ჩვენთან საქართველოში გორში გადმოვინაცვლოთ და გავიცნოთ 9 წლის გიორგი შეშაბერიძე. ნახეთ, როგორი მარტივია ეს ისტორია. ერთ საღამოს გიორგის ტკბილეული მოუნდა, სახლში არაფერი იყო და ბებიამ ტრადიციული მამალო გაუმზადა. იდეა აქ დაიბადა. მაგრამ ყველაზე მთავარი მეორე ნაბიჯია, მოქმედება. მან მორჩენილი კანფეტები მალულად წაიღო უბნის მაღაზიაში და როცა მეორე დღეს მივიდა, კანფეტები გაყიდული იყო და მას ხელში თავისი პირველი 7 ლარი ეჭირა. აი, ეს არის მომენტი, როცა იდეა ბიზნესად იქცევა. დანარჩენი კი უკვე შეუპოვრობის ისტორია, რომელმაც ის 150,000 ლარიან ინვესტიციამდე მიიყვანა. და ეს ყველაფერი გვაბრუნებს ჩვენს თავდაპირველ გამოცანასთან და საიდუმლოს ბოლო ალბათ ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილთან. მაშ,
რა არის პასუხი? რა აერთიანებს ისრაელს, რიდ ჰოფმანს, ჰენრი ფორდს და 9 წლის გიორგის გორიდან? პასუხი ერთია, სამეწარმეო აზროვნება. ეს არის რწმენა, რომ ადამიანის გონებას, მის შეუპორობას და განსხვავებულ ხედვას შეუძლია არაფრისგან შექმნას რაღაც ღირებული. ეს არის უნარი დაინახოს შესაძლებლობა იქ, სადაც სხვები მხოლოდ პრობლემებს ხედავენ. და იცით რა არის ყველაზე საინტერესო? შიმონ პერესი ამდენი წლის შემდეგ, ამ ხელაწარმატების მიღწევის შემდეგ, ამბობდა, ჩვენ გვეგონა, რომ ძალიან დიდ რამეზე ვოცნებობდით, მაგრამ ახლა ვხვდებით, რომ ეს ოცნებები თურმე არც ისე დიდი ყოფილაო. ანუ ერთადერთი საზღვარი ჩვენი ამბიციების მასშტაბია. და ბოლოს, რა შეგვიძლია წავიღოთ ამ ისტორიებიდან? რა არის ის მთავარი სათქმელი, რომელიც ამ ყველაფერს აერთიანებს? ალბათ აი ეს ფრაზა. იოცნებეთ რაღაც ძალიან დიდზე. რაც უფრო დიდი იქნება თქვენი ოცნება, მით უფრო მეც მიაღწევთ. ეს არ არის უბრალოდ ლამაზი სიტყვები. ეს არის პირდაპირი მოწოდება, რომ გავბედოთ და ვიფიქროთ ბევრად უფრო მასშტაბურად. იმიტომ, რომ როგორც ამ მაგალითებმა გვაჩვენა, ყველაზე დიდი ბარიერები და საზღვრები ჩვენს გონებაში არსებობს და არა რეალობაში.